სპონსორი تام მენეჯმენტი მოვლენების რეალური შეფასება გლობალური პოლიტიკის გამოწვევები რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში რეალური პოლიტიკა მალხას გულაშვილთან ერთად მოგესალმებით ჟურნალისტ ელენა მაყურელობუდა რადიოს მფლობელო ეთერშია ტელერადიო კომპანია ჯორჯიან ტაიმსის რეალური პოლიტიკა მალხას გულაშვილი ვარ ერთკვირიანი შეხვენების შემდეგ დაგიბრონდით დაგიბრონდით ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად ბატონი დავით ქართველიშვილი და ბატონი გიორგი წუწკირიძე იქნება ჩვენი სტუმარი პირველ ბლოკში და დავით ქართველიშვილი იქნება ჩვენ ვისაუბრებთ საქართველოს და კავკასიის რეგიონში განვითარებულ მოვლენებზე, რატომ დამარცხდა არცახის არმია აზერბაიჯანისმა დაიბრუნა საბოლოოდ ფაქტურად დაკარგული ტერიტორიები და და რატომ გადაწყდა რომ ნახიჩევანში შეხოდრულიყვენ 일ხამალიები და რჭებთაიპერტოკალი როგორც წესი პოლიტიკაში ესეთი ადგილების დანიშნა შეთხვევით არ ხდება ხოლმე. მოსალოდნელია ის თუ არა საქართველოს სამხედრო გადადრიალება როგორც აავცელებენ ინფორმაციას ნადანა ფრიდრიქსონი რომელიც საკმაოდ ინფორმირებული ჟურნალისტია აავცელებს ინფორმაციას რომ უკრაინელ უკრაინული ლეგიონები აპირებენ საქართველოსში კადმოსროლას და აქ ხელჩართულ ომს ამას ყველაფერს ემატება ისიც რომ ოპოზიცია ძალიან გააქტიურებულია ყველა ფრონტზე იბძვის და პრეზიდენტი მატრიგებსი აღმოჩნდა და ის აწარმოებს ისეთ პოლიტიკას რომელიც მხოლოდ მისთვის არის ცნობილი რა მიმართულებით განვითარებს ამ ყველაფერს ხანდახან ოპოზიციასაც कि armsons misi kmedeba magalitsat partskhaladze stanimartebashi magra faktiya ro es qolapheri ese midis aseve partskhaladze tema partskhaladze's romelits erdugrad sagilda o kwadgakharda tviton amerikis shertebuli shtatebis finansurmasistemam da partskhaladze gamoatskhada erdugar sanktsirebul adamianat da daukhures mas finansuri angharishebi kholo sakartvelos eronula bankma shemdeg es qolapheri ა სხვა მიმართულებით გადაიტანა ეს და ამას ყველაფერს რაც მოყვა ჩვენ ხედავთ. მოკლედ ერთი სიტყვით კარგი და ლაღი ცხოვრება რომ არ გვიწერია ფაქტია, მაგრამ პირველი რიგი მაინც დავით მოგესალმები, მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან ხარ. მე კიდევ ერთხელ მინდა რომ სამწარმე გამოხატო შენი შვილის დაღუპვის, გამოტრაგიკულად დაღუპვის გამო და ჩვენ ფაქტობრივად ეთერში პირველად თვართ იმ ამბის შემდეგ და ძალიან გული დაგწუდა ყველას, მაგრამ ცხოვრება ესეა, რასაც ერთმა გაანადგლოს. გაიხარეთ. მადლობა იმისთვის, რომ შენ ესე ვაჟკაცურად გადაიტანე და უძლებ ამ ყველაფერს. მადლობა მოწვეულ სათის მალხას, მადლობა თბილისის ეთყვისათვის. იმასავნები ჩვენს მსმენელს და მოხარული ვარ, რომ ამ სტუდიაში ვარ დღეს. მადლობა. დავიწყოთ პრემიერმინისტრ ღარიბაშვილის სიტყვით, რომელიც კაეროს ტრიბუნიდან ითქვა. Чкара ситуация иго, ме се шевафасепти да бэври раме а ძალიან дроули иго натхваме. Шен язри рогория амастан да кавширебит. А премьер-министр Гарибашвилис гаმოსвла гаეს асамблеязе ауצილობთ უნდა განвихილოთ სხვა лидеების гаმოსვლის фонზე. А мотошовис иго германийസ് канцлери ჰომოსაც დააბაში უსმენდა სულ რამოდენიმე ადამიანი ომში ჩართული უკრაინის პრეზიდენტი ზელენსკი რომლის ადმინისტრაციამ ნუ აღმოხул და სასაცილო კომიკურ სიტუაციაში ჩააგდო საკუთარი პრეზიდენტი ოდესაც ასევე ნახევაც არიელ დააბაში გამოსულ ზელენსკის რედაქტირებით რაღაცა ფოტოშოპებით და ვიდეოშოპებით ა წამოა უჩინეს ისეთი სურათი რომ თვითონს გადატენილი გადავსებული დაბაზი უსმენდა ზელენსკის სასაცილო ის არის რომ ამ კადრებში თავავა ზელენსკის ბძანდება ზის თავს გოლიურტანეთად ის უსმენს აქოთა თავს კი ბატონო ა ეს რატომ მოვაყოლი ამით ამტომ დავიწე ჩვენი ეგრეთ წოდებული ოპოზიციონერების ღლიცინიც ან ამეთ ნაკლებად ამას მოყვა რომაც პრემიერ ღარიბაშვილს კონდა ანშლაგი მაგრამ პრემიერ ღარიბაშვილი თავის უკრაინელ კოლეგისაგან განსხვავებით ავიყო ჩასული ამერიკაში და გაეროს ამアსამბლეაზე ხელგაშლილი ხელით დადიოდა კაბინეტ კაბინეტ არithოვდა დახმარებას ეს იქნებოდა სამხედრო და ჰუმანიტარული ხასიათის დახმარება ის არის ის ძრავა ის სტავაზობდა საქართველოს ქვეყნის შესაძლებლობებს მთელს მსოფლიოს ეს იყო ამაყი პატარა თავმოყარეობისა სავსე ქვეყნის ლიდერი რომელმაც შეუნაჩუნა რეგიონსო მშვიდობა შეინარჩუნა რეგიონში ეკონომიკური სტაბილურობა და პოზიციონირებს საქართველოს როგორც სატრანზიტო ენერგეტიკული ფინანსური სატრანსპორტო ჰაბების შესაძლებლობების კონექტივანას, რომელსაც შეუძლია თავისი სერიოზული წვლილი შეიტანოს ღვანდელობაში და მithumedes იმ პერიოდისთვის, ოდესაც ეს ომი დასრულდება, მოხდება მსოფლიოს გადაფორმატება, მოხდება ახალი ეკონომიკური შესაძლებლობების მოძიება, ამ მოძიებაში სერიოზული ახალი და ძალიან პერსპექტიული მოთამაშეების ჩართულობა აუდესეთ სახელმწიფოს აუცილებლად ითამაშებს ადერეფნის არამედ ძალიან საინტერესო გეოპოლიტიკური გსაჯვავედინის ფუნქციას. ეს დავინახე მე პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილის გამოსვლაში, რომელმაც კიდევ ერთხელ შეახსენა მოსფლიოს, რომ არანაკლებად დამანგრეველი ომის შემდეგ, რომელმაც ჩვენი ტერიტორიების 20% დაგვაკარგინა, არანაერი ათობით და ასობით მილიად დახმარებაზე საუბარი რომაც იყო საქართველოსთან დაკავშირებით. არანაირი საუბარი არ იყო რუსეთის სანქციების ქვეშ აყვანაზე. პირიქით 2009 წლის 9 მაის წითელ მოედანზე, დასაველეთის გაერთიანებულ სამხედრო დაჯგუფებებმა უკრაინელ მეომრებთან ერთად საეთო აგლუმშით კი მიიღეს უსებთან მონაწილეობა, რაც იყო, ვაიცი, სილის გაწვნის ტოლფასი საქართველოსთვის. არა თუ ავდაგვეხმავნენ, არამედ სასაცილოდ აგვიგდეს, შესაძლოა ჩვენს ოკუპანტებთან ერთობლივ აგლუმში მიიღეს მონაწილეობა. აი ასეთი საქართველოს ლიდერი წარდგა სოპლიოს წინაშე, რომელსაც თქვა, ჩვენ, ჩვენ არაფერს აგთხობთ. ჩვენ გვჯერა, მхлоთ ერთი რამ, მაქსიმალურად გამოიყენოთ ჩვენი შესაძლებლობები. ჩვენ ამისთვის მზად ვართ. აა თუნცა ღარიბაშულმა აა გამოაცხადა, რომ რუსეთი არის მტერი ქართველების, აფხაზების და ოსების. ხომ არ იყო ეს ერთგვარი ხარკის გადახდა ოპოზიციასა თუის რომ ოპოზიას კიდევ კვლავაც არ დაედანაშაულებინა. მრავლე პარტია და მათ შორის პრემიერი პრორუსულ განცხობებში მე არ ამგონია პრემიერმინისტრი ხალიბაშვილი rame საკეთებდეს ოპოზიციის ამათუიმ განცხადების შიშით ან საერთოდ რაიმე შიში კონოდდეს ჩვენი ეგერწოდებული ოპოზიციის მიმართ აღალიბაშვილი განაცხადა ის რაც სოფლიო მუნდა იყოსდეს რომ დიახ თრევანდელი დაქსაქსული საქართველო არ უნდა შედიოდეს აც ოსების, აც აფხაზების, აც ქართველების და აც რუსების ინტერესებში და ასეთ მდგომარეობამდე მიყვანილი საქართველოს საქართველოს ფლიანა თოსეპთან და აფხაზებთან ერთად რუსეთი რა თქმა უნდა მტერია. ის არის მტერი, რომელიც აფერხებს რეგიონალურ სიმშვიდეს, მშვიდობას, სტაბილურობას. ეს არის მტერი, რომლის ხელშია ეს გასაღები, რამაც უნდა შეკას ერთ გუნდათ ა ეს სახელმწიფოებრივი იურისდიქციის ფარგლებში მოიყვანოს ის სიტუაცია, რომელიც 10 ცხინვალის, 10 სოხუმის განვითარებას ალანაერად ხელს აუწყობს. მოვით თქვა თიმათლე, რასაც არ ამბობენ ოფიციალო დონეზე, მაგრამ რასაც ამბობენ ცხინვალის და სოხუმის მაცხოვებლები, საკუთარ სამძავეულოებში 30 წელი გავიდა. მას შემდეგ, რაც ეგრეთ წოდებული და მოუკიდებლობა მოიპოვეს აიამ ჩვენმა ანკლავებმა. რა განვითარდა მაგ აა საერთოდ აბსოლუტურად რა საკოორტო ინფრასტრუქტურა ცხინვალის განვითარებაზე ხომ საერთოდ არ არის საუბარი ახალგაზდობა დღესაც ღიດვალის ახალგაზდობა ამ ინფორმაციას მე გაწვდით თამამჯერებლობის 100% يعني ახალგაზდობამ დღესაც შეიძლება ჩუნა საყופაცობებს დონეზე ქართული ან როგორ სალაპარაკოენა მათ არ უნდათ ვლადიკავკასიაში სწავლის გაგზელება მათ სურთ ისწავლონ გოში თბილისში ქუთაიში მათ სურთ განვითარება საქართველოს არ არის მათთვის ევროპა და იმით მათ მშობლებს და ჩვენს თაობას დრესად სუთომ გაიხსნას ის ეგნეთის ბაზ्रोბა რომელიც იყო დამაკავშირებელი ჩვენი აიამ ეკონომიკური და პოლიტიკური და საყოფაცხოვრებო ურთიერთობების ხალხთა შორის მეጎბრობის ჩამოყალიბების საწინდარი აიამ ყველაფერზე უცნებობს დღეს ცხინვალი და ნებისმიერი ქვეყანა ეს იქნება რუსეთი ეს იქნება ფილიპინები თუ ეს იქნება, ვიცი, ბულკინა ფاسو რომელიც ამ პროცესების ამ ინტეგრაციის დღეს ხელს უშლის ის რა თქმა უნდა არის მტერი. აა რბა ჩვენ აუცილებლად უნდა შევეხოთ თიცი რა ეხლა. ღარიბაშვილის გამოსვლა ამ ertguratam რუსეთის სტрад გამოცხადების შემდეგ უცებ რაღაცა დაემთხვა, რომ კარგად ინფორმირებულმა და საკმაოდ სერიოზული წარობის ქონა ჟურნალისტმა ადანა ფრიდრიქსონმა ჯერ საკმაოდ საინტერესო ინფორმაცია გაავრცელა, რომ უკრაინის ჟანაში მყოფი ქართული ლეგიონი ემზადება საქართველოს გადმოსასვლელად და პოლონეთის საზღვრთან ხდება მათი გაწვნა და ეს ჩვენც ვიცოდით და ბევრ გადაცემაში ამაზე ვისაუბრეთ მაგრამ რუსეთმა დაუწოე ხლა ამას ხაზგასმა ეს სხვა კონტექსია კონტექსტია და იგივე ანდონ პრიდრიქსონთან გამოჭთა იგორი გორგაძე რომელიც დიდი ხანია სამშობლოში ვერ ჩამოდის верс да умткицეს შევარნაძე პერაქტი მაგრამ სამშობლოში ვერ ჩამოდის ხო ნუ ესეც ალბათ ანანქრონიზმია იმიტომ რომ ყველა ადამიანს უნდა კონდეს სამშობლოში ჩმოსulis უფლება ნიშნულობა არ აქვს ვინარი ხო ეხლა სააკაშვილი და ვანო მერაბიშვილი და ზურა ადეიშვილი და ბაჭოახალაია თუ არის ეხლა გიორგი გორგაძემ რა დააშევო და რა თუ უნდა ჩამოვიდეს ხო საქართველოსში ხომარ ეს ertguari муشتის მოгерება ხო არ არის დღევანდელი ხელისუფლების ადმი ესეთი ტიპის ინტერვიუები და ესეთი ტიპის განცხადებები თქვენ როგორ შეაფასეთ კი ბატონო მე უყურე მოვიგე ინტერვიუს ერთი იყო მონოლოგის სახით ნადაფრენდი ფრიდრიხსონის მხრიდან მეორე იყო დიალოგი იგორ გორგაძესთან საუბარი მედიოდა ერთ და იგივე თემაზე იმაზე რაზეც ჩვენ უფრო მეტ ინფორმაციასПолупт და ყველა შემთხვევაში წلیس დასაცყისიდან თითქმის ყოველდღეობად ამაზე საუბრობთ ყველა გადაწემას შეტყვისანაზებს რომ გლობალური ომის პარტიას დღესაც ჩება სულ უფრო მეტად რო იმისთვის მოიახციოს ამ მხოლოდ საქართველოსში სამხრეთ კავკასიაში თავისი აიამ ვერაგული идеოლოგიურად გაჟღენთილი და ლიბერალურ ფაშიზმზე აგებული თავისი პოლიტიკის კატარება დაგვირგვინება იმით, რომ ყოველ შემთხვევაში საქართველოსში დააბონ ხელისუფლებაში საკუთარი მარიონეტები, საკუთარი ლაკიები. ამას აკეთებენ თავისი კიევის ფილიალზე დაყოვნობით, სადაც ყავთ აი ეს ლეგიონი, რომელიც გვემუქრება პერიოდულად ხან თანგების გამოშებით. ხან ამაზე ბოძებს ჩვენს ჩამოკიდებით და ასე შემდეგ ეს არის ლეგიონი რომელიც დია უკრაინა პოლონეთის საზღვაოდან სიახლოვეს გალაკ კატოვიცესთან მთელი ზაფხული ბანაკებში წვრთნი და საქართველოსგან ჩასულ ახალგაზრდებს მათ შორის სამხედრო წვრთნების ელემენტებით ოგონა და უпло ცესკასოლი არა ახსოვება ოგონა მოამზადო მოლოტოვის коктейლი და ასე შემდეგ ეს ყველაფერი ვიცით საქართველოში მესამე წელია ფრანკლინის კლუბი უშვებს ყოველ წლიურ ასობით ასევე ლიბერალ-ფაშიზმზე აი ამ идеოლოგიაზე გამოზვდილ ახალგაზრდებს რომლებიც უნდა გამოიყენონ აი ამ ყველაზე מצვავე ბატალიების დროს, ოდესაც საქმე მივა აი ამ კუჩის მაიდანის პროცესებამდე გადაтряალების აყირავების პროცესებამდე ანუ გამზადებულია თითქოს რაღაცა ბივთვი მაგრამ ეს ბივთვი იმიზე გარეშე რომ საკათოსმოსახლეობის უმეტესი წილის ჩვენი ნება ემთხウェოდეს აი ამ საევოლუციო მუხც ამის გარეშე უბრალოდ განცრულია მოვიგი მეღამდენე წარმატებლობისათვის იმიტომ ჩვენ არათი მცდელობა ვნახეთ აი ამ სამაიდანო საევოლუციო მოხდის აწევისა რომელseits ვერიმოქმედა ვერაფერმა ვერც მათი ბელადის დაპატიმრებამ ვერც მათი ბელადის ციხეში მოთავsebამ ну სადაც აი ყოველ შემთხვევაში თავისუფლება შეზღუდულ დომარევადე ხო მიყვანამდე ანუ ძალიან რთულია ეხლა ფსონი ააგო იმაზე რომ ის სტატუსი ადრაპის მომცემი სტატუსი ორგანიზაციაში, რომელიც ხმამაღლა უკვე ყვირის, რომ გაფართოებას, ევროკავშირის გაფართოებას უახლოს, უახლოს 10 წლებში აღგეგმაოს მეტუნეთეს, საქართველოსთან, Moldova-სთან, უკრაინასთან მიმართებით nodejs am samuelshi qvelaze bqalebshi vompama perspektiul kandidats ukrainasats ki miuchedovat imisa rom is omshia misi kveqana ingreva kveqidena tsasulia 15-amde million million mosakhleoba tolvila tari swadasqoa kveqnis imas sakhovebshi chabavebuli უკრაინისთვისაც კი გაჟღერდა ყველაზე ესეთი ოპტიმიסטי ვარიანტი, რომ ნუ როგორც მინიმუმ 10 წელიო, 10-20 ნებოთო. როგორც მინიმუმ ნიშნავს იმას, რომ შეიძლება 15-20-30 და 50 წელიწადից არაფერზე აი ეს აი ოცნებოთო და საქართველოსთან მიმართებით ალეთ ხელთຄმულა იგივე ფორმულირება, რომელსაც ხან წავუყروებთ, ხან არასწორად ვიგებთ, არადა სწორედ უნდა გავიგოთ. ევროკავშირის საქართველოს ხარჯზე, თურქეთის ხარჯზე თავის გაფართოებას ამ საუკუნეში, მე მგონი, ყოველ შემთხვევაში არ API-ებს და საერთოდ რაფორმით მოგוועვლინება ჩვენ ევროკავშირი 10 წელიწადში, 20 წელიწადში და 30 წელიწადში. თვითონ ეს ორგანიზაცია შეუნარჩუნებს საკუთარ თავს იმ სტრუქტურას, რომშიც დღეს იმყოფება ეს ძალკეთემა კიდე და აქეთ უნდა დააგვივდეთ მოვლენებს. ამიტომ სტატუსის მინიჭება თუ არ მინიჭება ვერ გამოიყვანს ქუჩაში აღელვებულ ჩვენს მოსახლეობას. ჩვენს მოსახლეობას დღეს უკვე აწუხებს სულ სხვა პრობლემები და ისცხოვობს სულ სხვა იმედებით. им имедებით, рассказня, ахали გადაფორმატებული მსოფლიო, სადაც ისეთი ქვეყნები წვენთავს, როგორიც არის ჩინეთი, ინდოეთი, ბრაზილია, ბრიქსში შედიოდა, სხვა ქვეყნები, სხვა ქვეყნების კიდე, რომელიც титуული ამ ქვეყნის ლიდერი და ეს მოსახლეობა სწორ ერთადერთი ამით ჩვენთან უნდა მოხდეს ომი, ჩვენ გვჭირდება ეკონომიკური სტაბილურობა, ჩვენ უნდა შეძლოთ და სოფლიოს ახალი ალტერნატივა შეთავაზოთ. ამ ალტერნატივის შეთავაზებაში ერთ-ერთი პატარა მაგრამ თავისი ამაყი როლი საქართველოსაც ეკუთვნის და ღარიბაშვილს ამას ხაზი გაუსვა. ამიტომ მე ვერ ხედა ვეგანე შესაძლებლობას იმისა რაცაა უნდა ელაპარაკოს ნადანა პრიდხსონმა, რაცაა უნდა დაუდასტუროს მასთან ინტერვიუში იგო გიორგაძემ, კი ბატონო, მცდელობა იქნება ამისთვის მზად ვარ, მაგრამ ერთი ამצტელობა მეორე არის შედეგი და დაგვერგვინება ამצტელობის. მე ვერ ხედა ვერანაირ, აბსოლუტურად ვერ ხედა იმ პოტენციალს, რომელიც თბილისში ცენტრში რუსთაველზე კარვების ქალაქს თავისი მოლოტოვის коктейლებით და ა უკრაინიდან ჩამოსული ბოევიკებით გაავსებს და ისინი ჩვენ თავის თამაშის წესებს დაგახווვენ თავას. და მე მგონი ეს ხალხი უბრალოდ გაიჭედა დროში, ისევ შევარნაძეს ეპოქა გونيةდ და ისევ შევარნაძეს ძალოვნები გونيةდ როარიან. და ამასობაში უშიშროების მინისტრი, ჩინაგანსაქვეტა მინისტრის და თავდაცვის მინისტრის და სამხედრო დაცვის უпросыც. საკმაოდ მაღალ დონის პროფესიონალები არიან და საკმაოდ შეკრული კოლექტივები ხართ თავიანთ რიგებში და საკმაოდ ესეთი მткиცეთ უჭირავთ სისტემები ხელში. როგორცაც გლობალური ომის პარტიის სათავეში ხო ჩევნენკოსნაიერი, სუსლოვისნაიერი ფიგურები არიან დღეს, მე ვგულისხმობ ჯო ბაიდენს ააც უკვე ყოფილ კონგრესის სპიკერს ნენსიპ ელოსის ხომ? ну, სხვა რა, ასונהвелоდოთ ამ ტიპის პოლიტიკოსებისაგან, რომლებიც ჯერ კიდევ იმ ცივი ომის პერიოდში არიან ისინი ესეაჩენელი ისევ საპჭოთა კავშირის ესეო ოპოზიციასაც გადაედო და გადაედო იმიტომა ყოველთვის ინსტრუქტობები იქიდან მოდიან და ეხლა სხვა სახსუნაველოდო დოდესაც ლომჯარიაც პატარა brezhnev-ის აქციες და აღარიციან უკვე რა медаლი ჩამოუკიდონ და რა ეპითეთით შეამკონდა ასე შემდეგ აი абсолютные отценილები ありан исيني ამას ხედავეს დღეს ამერიკული საზოგადოებაც პოლიტიკური ისტეблиშმენტიც და ამიტომ ძალიან ბევრ კითხვის ნიშნ ნიშნის კოშმკონე საგიტრიпс მე მგონი რესპუბლიკელების თეთრი სახში დაბონების თანავე ნო წერტილი და ისნე აა dato autsilablatunda shevekhot bunebrivia da es chvens gwerdze witardeba da sheiloba chven upro tsaprat chegvekhos im twalsazrisit rom qarabakhi faktiurad azerbaijanas sruliad ganatavispla 2028 zlande konda vada mitsemuli im shemtkhovashi tu somkheti moazerda samshirobo khel shekroulebas da shetanqebas zangezuris garedortan daqavshirebit razets somkhetma uaritkva da ა პირიქით დაიწყო პროცესი, რომელიც მე მრავალჯერ ვისაუბრე, დაშნაკცუტუნის პარტიის ერთ-ერთი ლიდერი დაინიშნა ყარაბახში, რამაც ერდგვარი დეტონატორის როლი შეასრულა და აზერბაიჯანმა მოახდინა ფლიანა თელის სამხედრო ტექნიკის მობილიზება და ფაქტულად ტემბლიც კრიკით განათავსupla და სტეფანაკერტიც უნდა დათოვნ סומხებმა 100000-ის ოდენობითო დათოვებსო სტეფანაკეთцо და ჩავაოსო მომხეთშიო და არც და სხვაგანო როგორც ინფორმაციამ გაზადდება პროექტი რომ სადღაც 40-დან 50000-მდე სომეხი გადაბარგდეს აფხაზეთში რამდენად რეალურია ეს ინფორმაცია და შენ თუ ფლობ ამ ინფორმაციას ა მოდი დავიტყოთ იმით რომ 120-მა 1000-მა სომხმა უნდა დაтолოს სტეფან აგერტი ეს არის ოფიციალური ბაქოს პოზიცია ოფიციალური ბაქოს სომხები აცხადებენ რომ თავაზობს ლიდერი თვითონ ერთესკის სომხური თავისი ქვინის თავისი ქვინის სომხური цамოვშობის цамოვმავლობის მოკალაკების სულ ინტეგრაციას საკუთა ის ქვეყნის სახელმწიფო ცხოვრებაში საკონსტიტუციო ველზე და ასე შემდეგ მაგრამ ალხამალიუმმა ჩემთან შეხვედრაზე პირდაპირ განაცხადა რომ ჩვენ მზად ვართ რა თქმა უნდა რომ აგერ სომხური ეკლესია გვა რესტავრირება გავუკეთეთ თვითონ არ გქონდა სომხებს გაკეთებული ჩვენ მზად ვართ რომ ბახოშიცი ცხოვროს სომხებს ოი თქვენ წარმოიდგინეთ კი აი სადაც საჭიროა და ჩვენ პირიქით სამაგალითოდ შევუკნით ისე ცხოვებას აქ ცხოვრებს სომხებს так азербайджанის დენტორებს ცხოვრობს რომ სანატრელი გახდება ნებისმიერი სამხედრო სათვის რომელიც სამხედრო ცხოვრობდა აი ესეთი რაღაცა განაცხადა კი ბატონ აი წარმოვიდგინეთ ჩვენ გვიახლოვდება ძალიან სამწუხარო تاريخი ჩვენი უახლოს ისტორიაში სოხუმის დაცემის تاريخი და ძალიან ხშიরাত გვსმენია ესეთი სარკაზმით გამოთქმული პრეტენზია საქართველოს მიმართ აფხაზების მხრიდან რომ კი, მაგრამ რატომ წამოხვიდი? რატომ დატოويتო ეს თქვენ თუ თულით აფხაზეთი ქართველები სადაც თქვენი? ეს ერთი აა ساتھ ჩვენი წამოსვლა ბჭყალებში, ხო? ჩვენ განგვდევნეს იქიდან, ჩვენ გვებძო და იმ მომენტისთვის მსოფლიოში ერთ-ერთი ნომერ პირველი არმია მოდი ესე ვთქვათ, ხომ? და მეორე, შესაძაც შენ არავინ აღგდევნის ამ 120000 ადამიანს ეძლევა შესაძლებლობა და ჩეს თავისახლებსში იცხოვროს უბალოდ а ми игос, а, как сказать, моцемолебат, мокалакеобат, хо. хотя вот этот член айэд греში игр, это кадацквилебас, რომ ის ისტორიული натиლი, ის პროვინცია, რომ осатшен цლების განმავლობაში ხო, არцахათ ასაღებ, а, саდაც შენი ძირძველი და ლამის სომხური ფესვები აღმოცენებული, а ესе адвилат, რომ ტოვებ შენს айამ ისტორიულ კუთვნილებას, ხო? ასე адвилат უასეობნები იმას а висигулист то есть ну в полуштемхваше было 10 целеулеби тау циклауди да я не знаю а ямас ракуя амас куя исом с адгац мехло а я ва историкоси магам ай гаведаном შევხედოთ ამ მოვლენებს მე რეалურად ვრწული हूं რომ ეს территория મતલაც აзербайджаნის კუთვნილია ისტორიულად კუთვნილი ტერიტორია იმიტომ რომ ა ჩვენ ქართველებმა ხომ გალის რაიონში, ტყიჭის რაიონში, ნაწილობრივ სოხუმშიც კი, მაინც არ დავტოვეთ ბოლომდე აფხაზეთით ჩვენი ქართ წარმომადგენლები, წარმომადგენილები და ჩვენ იმ ქართულ ენას, ქართულ გენს ის ვასაზრდოვებთ. და ასე უცებ აიყაო, წარმოხვიდე, ეს ერთი მომენტი, ჩემთვის ცოტა გაუგებავი. მეও რა თქმა უნდა შეიძლება გეგმებში არის 40-50000 აიქაული სომეხის იმედიდან ადლერიდან სოციდან დესანტირება აფხაზეთის ტერიტორიაზე. ვნახოთ რას მოგოვ შეხვდება ადგილობრივი მოსახლეობა. ეს იქნება ძალიან საინტერესო ტესტი ჩვენთვისაც. აფხაზებིས་ კი ბატონო, ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ? აფხაზები და მეგრელები მოძრა აი და რა თქმა უნდა ესე თხაზე გაოსვათ ხო? იმიტომ რომ აა საინტერესოა ვითი და შეიძლება ეს ისეთი ტრიგერი იყოს ჩვენთვის ასიკეთო ტრიგერი. იმიტომ რომ უკვე ექნებათ რეალურად საკუთავ მომავალთან დაკავშირებით უკვე რეალური და რა რაღაც არდისფერი იმაშია სათვალეში დანახული პერსპექტივები და მომავალია. დაინახავენ რეალურად რას უპირებენ, ვინ უპირებს და სად იმათი გადავჩენის, ასე თქვა მომავალო პერსპექტივები კართლობთან то ик садац мат адамიანებათაც ათვლიან იმ თვალსაზრისით რა სახელმწიფოებრიობა, რა სუвереᱱიტეტი, რა ას გადაწყვეტს შენი ჩრდილოელი დევანდელი ა ისა რაქვია აგენტო კათი ვიბატონო იმას გააკეთებთ თქვენს ჩემო აფხაზებო ძალიან საინტერესო პროცესები ვითარდება ზოგადად კავკასიაში და მე გამოაგნა დევანდელმა ინფორმაცია ბრო იხამ ალიევი და ეგვიპტაი პერდოკანი ხტებია ნახიჩევენის ტერიტორიაზე. ეს ახლა საქმეში ჩაუხედა ადამიანებისთვის შეიძლება არაფერი არ არის, მაგრამ ვინც საერთაშორისო პოლიტიკას სწავლობს, აკვირდება და იცის ჟესტების ენა საერთაშორისო პოლიტიკაში. რას ნიშნავს ნახიჩევანში ესეთი მაღალი დონის შეხვედრა? მე მგონი უნდა განვმარტოთ ჩვენს телемаყოფში. კი ბატონო. ამ მცდელობაში, გლობალური ომის პარტიის მცდელობაში ააფეთქოს მთლიანად სამხრეთ კავკასია, რა კი აღმოუვიდა საქართველოსში ამ პროცესების გაგويვა, მოდით იფიქრეს მათ ა प्लानს без მივაწყვეტ და მთლიანად სამხრეთ კავკასიას წაუკიდოთ ცეცხლი. ამ ცეცხლს დაკიდებულ სამხრეთ კავკასიაში э, в глаза, а, так вот, э, усусум договореობაში политикуи тоалсадзец это э Тебота Ирани, რომელიც ізედაც га შემოტყმულია ракетილ мосувнеებით. И батон, некий Пакистан. Хо, ერთადერთი са ситуаციური મેກავშირე მას ყავდა რუსეთთან მიბმული სამხედრო, რომელიც ხელიდან ეცლება. და სიტყვაზე ვამბობ ამერიკის პროტექტორატის ქვეში ჩნდebo და საშშიშროება სომხეთის გადასვლის აქეთ განთავისუფლებული სომხებისგან მათი სიტუაციური მეკავშირეებისგან მთიანი ყარაბაღი რომელიც წმინა სამხედრო პოლიტიკური თვალსაზრისით წარმოადგენს იდეალურ პოლიგონს და ინტერესებული ძალებისთვის საიდანაც შესაძლებელია უპილოტო საფრენი აპარატებით თუ სხვა სა ракетო საზენიტო დანადგარებით ციფრული გაუცია რადიო შეშულმე აზერბაიჯანში ირანს და ასე შემდეგ. ანუ ეს საშიშობა იგზნობოდა. ამიტომ ოდესღაც მე წავიკითხე ორი კვირის წინ რომ ირანის ერთ-ერთ ცენტრალურ ტელევიზიაში ამას მიეძღვნა სერიოზული ანალიტიკური გადაცემა და ამ გადაცემის ფონად იყო სამხრეთ კავკასიის რੁੱਖა, სადაც თქვენ წარმოიდგენთ ნახიჩევანის ავტონომია, იყო შავად დაფაური. ეს არ იყო შემთხვევითი დაფაო, ეს არ იყო რედაქციო, ასე ვთქვათ შეცდომა, ეს იყო რაგაცისკენ მინიშნება, რომ თუ თქვენ წესერად არ მოიქცევთ, ჩვენს გვაქვს რაღაცა ჩვენი საპასუხო სულები თქვენთან მიმართებით. არა ის გამოვიცხული, მე რა თქმა უნდა არა მაქვს ინფორმაცია, მაგრამ ოდესღაც გავიგე, რომ აი ნახიჩევანში ხვდებიან ერთმანეთს სამხრეთ კავკასიის ორი ლიდერი. მე მგონი ეს იყო ზუსტად აი შავილაკის ქალაქისკენ. ხო, განეიტრალებდა და საპასუხო, ასე ვთქო, ჟესტი, რომ ნახიჩევანი ვისია. ირანი ზгада საწვეთია, და ვისი გადასაწყვეტია სამხრეთ კავკასიის პროცესები? ამ ლიდერებმა ნახიჩევანში შეხვედრით დაანახეს პირველ რიგში თეირანს. აა ხედავთ რამოდენიმე მიმართულებას, ხო? თურქეთისა და აზერბაიჯანის საკითხი გარკვეულია. ეს არის სამateral ჯამ მოკავშირეების, სტრატეგიული მოკავშირეები არიან და აზერბაიჯანი არც ამოს წინ მე რო სტრატეგიული სახელმწიფო ერთი ხალხი. რუსეთთან კიდევა და სტრატეგიული მოკავშირეობა, მაგრამ ნუ უფრო მეტად თურქეთი არის საქართველოს აქვს ორი სტრატეგიული მოკავშირე, ამერიკის შეერთებული შტატები და ამჟამად ჩინეთი, ხო? ეხლა ჩვენ ხედავთ სომხეთის მდგომარეობას. ამერຸດსაც омხელ პოლისომეს პოლიტოლოგებს და საქმის შეჭახულ ადამიანებს ولაპარაკე მართქოს ეს რაღაცა რომ სომხეთში მზადდება პროამერიკული რევოლუცია მე არ ვიცი რამდენად დასაჯერებელია ეს ولაპერი და საქართველოსში მზადდება პირიქით ანტიამერიკული რევოლუცია არა უпростород უпростород პირიქით სომხეთში მზადდება ასე თქვა русулигадатрялеба, ибо то ро фашиниани итлеба, дасавлетის, ასე თქვა, ჩამოყალიბებულ марионетად, და საქართველოს იმზადება проамериканულიгадатрялеба, შემეშალა, поняли. და საინტერესო მსჯელობაა პრინციპი და რაღაც барტერს ხო არა, კადგილი აქ, იკრუსეთი საბოლოოდ 뀌დრდება совხეთში, და ფაქტია, რომ რუსეთმა принципші позиция датмо им тору датмоба позициის როგორც ყარაბაღს თურქეთს და აზერბაიჯანს უთმობს აბოლოთ датმობა ა პოზიციის როგორც არ უნდა შეფუთონ ახლა პროპაგანდისტებმა რომ ეს მოლაპარაკებული იყოს ინასთან რაღაც ერთ ერთ მათ ჩემო მეკობარმა რუსეთში მითხრა რომ ეს იყოს ინასთან მოლაპარაკებულიო რატომ იმარათო აკამდე რატო არ მოილაპარაკეს ვინუს ლიდა რუსეთს და იმას მოილაპარაკა აზერბაიჯანს და სომხეთს ხო თუ ეს მოილაპარაკებული იყო ანუ ჩვენ ხედავთ რო იქ დაიწყო აქციები ეს ყარაბახელი სომხების მოედანზე მიყვანა და არის შეშძროება რომ პაშინიანი იქ როგორც აქ მზადდება სამხედრო გადატრიალება იქაც მომზადდეს სამხედრო გადატრიალება უბრალოდ заприდა უпроძლიათი მე თვითონაც რა ეხლა სომხეთში დაсаყდენი ამერიკელებს ცოტა ნაკლები აქვს ვიდრე დაუშოთ რუსებს ხო? კი ბატონო. გიუმრის ბაზაა ბოლობოლო ყველა პერსუტავდავალე. კი ბატონო. და პაჟინეანის ბოლონდრიელი განცხადებები არ დაგგავითყეს რომ რუსეთმაო აღიბულა მოახდინაო ჩვენთანო ჩვენ მარوندა მიბულიყავთ რუსეთსო თავედან ბოლომდე უსაფრთხოების თვალსაზრისითო და ეს გათამაშება ირანი ეს გათამაშებაა რომ ირანი დააკავა შოიგუს ჩასულა ირანში, შესაძლოა ირანთან ყველა პარაკეპები აწარმო არ ვიცი რა მიმართულებით, მაგრამ ირანი რომ ძალიან ზაფრათაღი ქვამს, ყარაბახის მოვლენებს, მეგონი უფრო ზაფრათაღი ქვამს, ვიდრე ცოფხები აღიქვამენ. კი ბატონო, აი თქვენ წარმოიდგინეთ უახლოვდება გლობალური ომის პარტიას მოიგი 24 ნოემბრის საპრეზიდენტო არჩევნები ამერიკის შეერთებულ შტატებში. საგარეო პოლიტიკის კუთხით რა ბაგაჟით უახლოვდება ამ არჩევნებს დემოკრატიული პარტია და მისი წარმომადგენელი. ავღანეთის, მოდით თქვათ, კრახი, ბრავოლციენი სამხრეთო პოლიტიკური თამაშების თუ ოპერაციების სრული კრახი დასრულაიკიდან აა თალიბების ხელში ჩატოვება ამ რეგიონის მთლიანად გასვლა გაkcება აა შემდეგ უშუალო მონაწილეობის მიღება, როგორც აღარავის აღარ ეპარება ეჭვი, უკრაინაში მიმდინარე რუსეთ დასავლეთის ომის აა რეალური ომის, ომასაც ნუ ომს ვერა, kmeans, vertsertim khalis, ყოცაშოვის, მათშოვის, verts უკრაინის და ამ ყველაფრის ფონზე არ არის გამომვიცხული რომ მომავალ არჩევნებამდე უკრაინის სრული კрахი და კოლაფსი განიცადოს ბაიდენის ადმინისტრაციამ ამ დროს რა შეება პარალელურად რა წერტილები აქვს ასაფეთკებელი რაც საკუთარი საზოგადოების ამობჯოლის ყურადღება გადაიტანოს ან აი ამ ღვიე წალში რაღაცა ოქროს თევზი დაიჭiros эсавис чувени კარგად ცნობილი დენსი პელოსის ორი ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი ტაივანზე და მნიშვნელოვანი ვიზიტი ელევანში ტაივანის карта ჯერ კიდევ გასათამაშებელი აქვს ტაივანში 24 იანვარში შეთება ძალიან საინტერესო შეიძლება ითქვას ეპოქალური და ისტორიული არქეონები де ფაქტო პრეზიდენტისა садац пекин сидзинпин ყავს შਿਰჩეული ძალიან საინტერესო და პერსპექტიული კანდიდატი თუ ამ კანდიდატმა გამოიmajwa და ტაივანის პრეზიდენტის სავადველი დაიიმკვიდრა ეს იქნება ამერიკის საგეოპოლიტიკის ამერიკისა გლობალური ომის პარტიის საგეოპოლიტიკის კიდევ ერთი კრახი ძალიან იქნება საოარ ძალიან ნიშნেলოვანი ძალიან ნიშნেলოვანი ასე ვთქვათ რეგიონში პარტია ხო რეგიონში კი ა საქართველოში მეორე ფრონტის გახსნის აი ამ აკუიატებულმა იდეამ კრახი განიცადა ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში გასაგებია და ეს თქვიც გადაწემისტ თავში ვე რომ ჩვენ wemზადებით აყირავების შესაძლებლებს და გადატრიალების მუღი ფაზისათვის მზად ვართ ველოდებით დაწმუნებული ვარ რომ ესეც კრახით და სწولدება ამერიკისთვის, მაგრამ ნუ გაჩნდა აგერ ერევანი, გაჩნდა სომხეთი, რომელიც ასევე big food-ის ზონარის რაღაც ფუნქციას ატარებს, თლიანად სამხრეთ კავკასიის ასაფეთკებლად, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ აღარავართ ffd-ზე, i am uh, globaly omis party-დან გამომდინარე საფრთხეებთან. ჩვენ ყვავს, როგორ თქვენს წოვედ ბძანეთ უკვე. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო სტრატეგიული პარტნიორი. შეიძლება იყოს გადამწყვეტი. გადამწყვეტი, რომელმაც პეკინში ჩვენი პრემიერ-მინისტრის პომპეზური ჩასვლისა და მასთან ძალიან საინტერესო შეხვედრა გზოს დააიმედა და უთხრა და ხაზი გაუსვა კი ბატონო ჩინეთმა ხაზი გაუსვა და აირჩია თვითონ საქართველოს استრატეგიული პარტნიორი საქართველოს არაურჩევი ძალიან კარგად ხაზი ამას უნდა გაუსვა ხო ძალიან კარგად გuesa მისო თქვენ რა სირტულეების წინაშე დგახართო მაგრამ თქვენ მარტო არ ახართო ამ სირტულეებთან გამკლავების გზაზეო იგივე შეიძლება პროექციულად ვივაგაოდოთ რომ სამხრეთ კავკასიას მფლიანად ეხებოთ ეს ყველაფერი Имитомэ, вот этот саубави мидис, რომ ERU-ში გლობალური ომის პარტია იღებს რაღაც სადავეებს დღეს ძალიან საინტერესოა მისი ძირითადი მოწინააღმდეგის რუსეთის რეაქციების, ასე ვთქვათ, ანალიზი გავაკეთოთ, რომელიც აბსოლუტურად წqnარათარი, აბსოლუტურად ხასუსვა ამას, არანაირი მკეთრი განცხადებები მეცაც გეტყვით. გუშინ წინ გამოაქვეყნა რუსეთის საფონდო ბირჟამ იმ ქვეყნების ჩამოთვალი, რომლებიც დაშვებული არიან რუსეთში აი ამ savajo ოპერაციებში მონაწილეობის მისაღებად. ამ სიაში არის სომხეთი, ამ სიაში არის აზერბაიჯანი, არის საქართველო. ძალიან საინტერესო მინაწერით რომ მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი აფასებს იმ ძალის ხმევას, რომ საქართველო არ უერთდება საერთაშორისო სანქციებს რუსეთის ძინამდე, ის მაინც არის ბოლომდე აა მეგობრული ქვეყანა რუსეთისთვის, ნუ აღვახსენებთ, როგორც მინიმუმ დიპლომატიური ურთიერთობები, მაგრამ დღევანდელი ფაშინიანის სომხეთი რუსეთმა ჩათვალა მეგობრულ სახელმწიფოდ და მშვენივრად მონაწილეობს მიიღებენ საფონდო ბირჟის ვაჭრობაში სომხეთის და აზერბაიჯანის ფინანსისტებით. ანუ რაღაცასთანა გვაქვს საქმე. შესაძლოა გლობალური შეთანხმება შედგა თურქეთსა და რუსეთ შორის. რა თა რეგიონი ისე გადანაწილდა საიდანაც ამერიკა იქნება განდევნილი და ამერიკის გავლენა? კი ბატონო, ყოველ შემთხვევაში მიუხედავად იმისა, აზერბაიჯანი მართლაც გაdezgiliya დღეს შეიარაღებით, რომელსაც აწუდიან ძალიან ბევრი სერიოზული აქტორები, მოსპლიოსი, ეს იარაღი ამ ეტაპზე გამოვიცხულია, გამოყენებული იქნას სამხრეთ კავკასიის რომელიმე ლოკალურ ომში, მათ შორის აზერბაიჯანსა და სამხრეთ შოვის. ანუ ის მეორე ფრონტი სამხრეთ აზა მეორე ფრონტის სამხრეთ კავკასიაში უკვე სომხეთ-აზერბაიჯანის მიმართულებით ასევე ამოიქმნება განხორციელებული ამ კუთხითაც გლობალური ომისიარქია ანუ სამხრეთ უნდა უხაროდეს რომ მიაღარ ექნება ექნება ეს არის გამოვიცული ამას არავინ არ დაუშვებს მაგრამ რამდენად მოგებულია დღეს რუსეთთან მიმართებით სომხეთზე გამაჯვების თვალსაზრისით глобальные ОМС партия модит амазе авичкарот დააკვირდეთ მოვლენებს იმიტომ რომ ძალიან საინტერესო შეიძლება დაგვიგვინდეს კულაფერი და ისე არ აღმოჩნდეს რომ ოდესაც უკრაინის სამხედრო ოპერაციის დასაწყისში ამბობდნენ რომ დასავლეთმა შეძლო პუტინი თავის ხაფანგში შემოეტқуებინა ისე აღმოჩნდეს სამხრეთ კავკასიაში პუტინმა შეძლო გლობალოიომის პარტია საკუთავ დაგებულ ხაფანგში გაბმული. საინტერესო მსჯელობაა და ხოლო კითხვა ზანგეზურის კარიდორთან დაკავშირებით, ეხა მე რა თქმა უნდა აზერბაიჯანს ხურს უჭერ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაში და მათი წყალი გადმოგხონდეს პრეზიდენტი ალხამალიევსაც შეხვთი, ეს განცხადა კიდევაც და დარწმუნებული ვარო ოდესმე დადგება ეს დრო, შესაძლოა აფხაზეთიდან ცხინვალის რეგიონი ერთ სივცეში იქნება. და თარგი ურთიერთობა ექნება ყელამეზობელთან და სარგებლიანი და პრაგმატული მაგრამ ზანგეზურის করিდორი რომელიც კითხვა ისმის ზანგეზურის করিდორი ხომ არ უფთქის ზანგეზურის უქმნის საფთxes ზანგეზურის করিდორის გახსნა საქართველოს სატრანზიტო პოტენციალს აიციტრა 10 წაიო უკაშ შეხედოთ საქართველოს სამხედ კავკასიაზე მოდი ესე ვთქვა რა გადის ისoverline shumis gza ramlis tokios lisabontana aetianebs raz risiunagveshinodes chven acet chven ori zangezuris derepani agveqopa imistvis tuqi omi dasuldeba mchvidobam tavisi ekonomikuri matshois kanonebi ukarnakha a halk gadaformatebulo soplios ჩვენ აღვიზანゲს უსანმატები ზანგიზურის დეფანის აღგვეყოფა თუ კი ეს მანხანა ეს კანຄარა ეკონომიკური სარგებლობისა ამოქმედება ჩინეთის მიმართ და ინდოეთის მშოობით აი 100%-ითა 80%-ით მაიც ამიტომ ეს დამატებითი გზა სათადარიგო გზა რა თქმა უნდა საჭიროა და საქართველოს ეკონომიკურ პოტენციალს აღაბრთა და აგنينებს მე ძალიან კარგად მენიშნა იმ ორ претенდენც შოვის, რომლებიც ანაკლის პორტის პაკეტზე იბრძვიან დღეს, ჩემი ფავორიტი არის მაგალითად ჩინეთ-სინგაპოს კონსორციუმი და დიდი ხანია ველოდებოდით აი ზუსტად ასეთ გადაწყვეტილებას, ამა თუ ეს გაზვდის ჩვენს ტვირთგამტარობას აი ათობით მილიონობით ა ტონა წელიწადში თვით გამტარობას გაზავდეს და ზანგეზურის დეფანიც იყოსაც ჩვენი არა უმეტეს ჩვენ მე ჩვენ სტელემაყურებლების გასაგონად მინდა თქვა რომ ზანგეზურის кориტორი მარტო თურკეთი აზერბაიჯანის ოქმეთის გზით არ გაიხსნება არამედ ირანი სომხეთის საქართველოს და შემდეგ დასავლეთის გიხსნება. ასე რომ, ამხრივაც მომგებიანი ვარ და უფრო მეცაც გეტყვით. არსებობს 1-ზე 1-ის არტყელის ფორმატი, რომელიც ჩინეთმა ჩვენ მო სტრატეგიულმა პარტნიორმა და ანუ სად არის მეორე ფორმატი, რომელიც მეორე სტრატეგიულმა პარტნიორმა ჩინეთმა სწპირწონოდ შეכვნა, ეს არის ინდოეთის მონაწილეობით და როუნდა რომ ინდოეთსა და ჩინეთს შორის, ასე თქვა განხეთკილების ვაჟი ჩამოაგდოს. a geo tsis chekrebis droz da anoses es koridorit es koridorits chvens gzaze gaivlis autsilebra ase ro sarktvolo zalyan mongebian situatsiyashia da kholoda kholod shvidobis shenarchuneba ari chveni gadarcheni sapuzvelta sapuzveli amito soret itrabakha irekli kharebashul maro shvidoba shevinarchunet და ოქტომბრის დასაწყისში ზუსტად ამ ერთ საწყის პროექტის ირგვლივ ძალიან საინტერესო სამიტი ჩატარდა პეკინში სადაც ამონაწილეობის მისაღებად matcheri სხვაშეოის პუტინმაც განაცხადა თავისი ძინაც და თანხმობა აუცილებლად ჩავა იქ იმედი მაქვს პრემიერმინისტრი რავი ბაშვილი და სამხრეთ კავკასიის ყველა ლიდერი садац айам ძალიან დღეს ჯერ კიდევ კითხვის ნიშნის ქვეშ პრობლემათო საკითხებს ზე ყველა პასუხი გაეცემა ძალიან დიდი მადლობა დავით ძალიან საინტერესო განაცემა გამოვიდა მართლაც მე იმ ხალხის გასაგონად მინდა თქვა დაავადებულად რო აქ დაგვიატებული ან ფულს რო იღებენ იმეში რაღაცისულელები დაწერონ რუსული რუსეთის აგენტურა ლაპარაკობსო ესეთ რაღაც მოგონათლეს მე და ჩვენ ვლაპარაკობთ საქართველოს ინტერესებზე, ჩვენ ვლაპარაკობთ რეალურ პოლიტიკაზე. თუ თქვენთვის ეს რუსული ინტერესებია, აი თქვენს პატロンს მაშინა. მაგრამ მე მეტი რა უნდა გითხრათ? დაავადებული ხალხთან ლაპარაკსაც აზრი არა აქვს. 112-ში დავეკონა. 112-ში დაрекონდა, საგეჯეთის მანქანა გამოიძახეთ. მოვლენ თქვენთან შეკრული ხალათით და შეგეკრავენ ხელფეხს და განგად დავსებინ იქ სადაც თქვენი ადგილია. ჩემო ძილფასო ტროლებო მადლობა დავით მადლობა და მომალე შეხვდrandomდე არ გემშვიდობებით იმიტომ რომ ჩვენთან ახლა მალე შემოგვიერთება და გიორგი წუწკირიძე და ვისაუბრებთ როგორც საშინაო საგარეო ასევე ეკონომიკურ პოლიტიკაზე რომელიც ერთ-ერთი აキლესის ქუსლი გახდა ახლა საქართველოსი იმიტომ რომ პარცხალაძეს და სანქცირების შემდეგ რაღაც ახალი პროცესები დაიწყო და ჩვენ სამწუხაროდ ვერ მოვsassალთ პარცხალაძეს გბა თუნცა ориот из этого и рас из парчаладзестан докашил а ну эс иго мцнелоба пацхаладзе кейси а я емушавебинат а хельისუფლების цена агмдек ძალიან верагули иго эс гэгма магам чаплавда ча шилаплавда эзе витквира исеве рогоц ахамде полага мати мцнелоба да амисмеве полага мцнелоба зуст адгзес гзас гаივлис шилаплави შემოტანას ჩვენ суфрос спасибо გrundebitar ga gadartot, gviquret gvisminet da da akomentaret, ogom konstruktsionalat zalyan tkhotsisuleleebis tseras argirchevt, imto kventavsaqenebt amti sheuratsqpas. Maulenebis rialuri shepaseba, globaluri politigis gamotsqvevebi, Radio Georgian Times is etarshi rialuri politika, malxas goulashultantat. რადიო ჯორჯიან ტაიმსის დღისეთერი სპონსორია და მენეჯმენტი. რადიო ჯორჯიან ტაიმსის საреклаმო სამსახური 293 44 05. თუ ავერსის მტრედი baratosი გაქვთ, ნუ დაელოდებით ფასდაკლებებს დღეს. აირჩიეთ ავერსის აფთიაქებში ქროনিকული დაავადებების სამკურნალო 10 მედიკამენტი. განათავსეთ პირად სააფთიაქოთაროზე და ისარგებლეთ ყოველ დღე ყველაზე დიდი ფასდაკლებით ავერსი. ევროპული მედიკამენტები ყველაზეიაფად. მოდუსი ევროპული წარმოების კერამიკი პილაბისა და სააბაზანო ავეჯის მრავალფეროვანი არჩევანი. გვეწويت მისამართზე: თბილისი, აგლაზის ქუჩა 51, ტახეთის გზატკეცილი 65, ბათუნი, პუშკინის 18, პუშკინის 13, გაガრინის 18. ტელეფონი: 0322060101. 3w.modus.com.ge კავკასიის ავტომარკეტი 2020-ს კავკასიის ავტოიმპორტის მიერ შეიქმნა. ეს არის სივცე, სადაც 5 ჰექტარზე 2500-მდე ავტომობილია განთავსებული. კომპანია ავტოディーლერებს თავაზობს უფასო პარკინგს, ავტომობილის სწრაფი რეალიზაციას, როგორც ადგილობრივ ასევე საერთაშორისო ბაზარზე. ავტომობილის გადაფორმებისა და ყველა სხვა პროცედურისთვის ერთი ფანჯრის პრინციპის სივცეს. კავკასიის ავტომარკეტი მისამართია თბილისი, თითელი ხედი 21 კილომეტრი. ტელეფონის ნომერი 0322051155. Matcon Systems, მრავალპროფილური საინჟინრო კომპანია, გამო გამამუშავებელი მრეწველობისათვის პროცესების ანალიზი, კონტროლისა და ოპტიმიზაციის საკუთარი ინოვაციური ტექნოლოგიები, სპეციფიკაციების შესაბამისი, ოპტიმალური ღირებულებების და ਘერმოზე მინიმალური შემოხმარებით წარმოებული პროდუქცია. Matcon Systems, 45 წლიან გამოცდილებაზე დაფუძნებული პროფესიონალიზმი და გამოცდილება. კავკასიის ავტომარკეტი 2020-ს კავკასიის ავტოიმპორტის მიერ შეიქმნა. ეს არის სივცე სადაც 5 ჰექტარზე 2500-მდე ავტომობილია განთავსებული. კომპანია ავტოდილერებს სთავაზობს უფასო პარკინგს, ავტომობილის სწრაფი რეალიზაციას, როგორც ადგილობრივ ასევე საერთაშორისო ბაზარზე. ავტომობილის გადაფორმებისა და ყველა სხვა პროცედურისთვის ერთი პანჯრის პრინციპის სივცეს. კავკასიის ავტომარკეტი მისამართია თბილისი, თითેલીხიდი 21-ე კილომეტრი. ტელეფონის ნომერი 032 20511 455. კომპანია Super Cleaner-ი გთავაზობთ სასმელი წყლის რეზერვუარების და წყლის მილების ბიოლოგიურად სუფთა მეთოდით რეცხვას. ადგილზე გამოძახებთ თბილისსა და მის შემოგარენში. ჩვენი გუნდი ყოველგვარი დემონტაჟის გარეშე სპეციალური ევროპოლიტექნიკის გამოყენებით ახორცielებს რეზერვუარების რეცხვას. სანიტარულ დამუშავებას, ვაკუმური და amphibiori ტუმბოების გამოყენებით. Super Cleaner-ი ჩაგაბარებთ იდეალურად სუფთა რეზერვუარს აბსოლუტურად მშრომ მდგომარეობაში. დაგვიკავშირდით ნომერზე 511 27 80 80. ეიფოსი ენერგოძალოვანი სისტემები გთავაზობთ საქართველოს მასშტაბით დიზელ გენერატორების გაქირავებას შეძენას მონტაჟს სათადარიგო ნაწილებს აცებე მონტაჟის შემდგომ მომსახურებას ხარისხის გარანტიით საკონტაქტო ნომერი 0322151525 5587255158 ბრანგულის საკვები დანამატების ბრენდი პილეჟე ნეიროპიენი აიმაღლე გუნება განწყობა დაივიწღე დეპრესია ნეიროპიენი პსპში საერთაშორისო სტანდარტਿਤ შესრულებული ქართული სამთო საქმე RMG გამიტარება განახლება შეა მოდუსი ევროპული წარმოების კერამიკული ფილებისა და სააბაზანო ავეჯის მრავალფეროვანი არჩევანი გვეწويت მისამართზე თბილისი აგლაძის ქუჩა 51, თახეთის გზატკეცილი 65, ბათუმი პუშკინის 18, პუშკინის 13, გაガრინის 18, ტელეფონი 00322060101, 3w.modus.com.ge Radio Georgian Times-ის სარეკლამო სამსახური 293 44 05 Radio Georgian Times-ის ღის ეთერის სპონსორია Dam Management მოვლენების რეალური შეფასება გლობალური პოლიტიკის გამოწვევები Radio Georgian Times-ის ეთერში რეალური პოლიტიკა მალხას გულაშვილთან ერთად მოგესალმებით ჟურნალფას უდა ლა მაყურებლებო, დაგიბრუნდით და ჩვენი სტუმარი, როგორც შეკრედიტარის ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი გიორგი ცუცქირიძე. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა ის ჩვენთან ხართ და პირდაპირ დავიწყოთ თემით. აა ყველაზე აქტუალური თემა ეროვნულ ბანკში მიმდინარე სკანდაליה, რომელიც ამერიკულ სანქციებს მოხყვა. აღიხსენება შშმ საქართველოს ყოფილი გენერალურ პროკურორს ოთარ პარცხალაძეს სანქციები დაუწესა რომელიც კიდევ 24 ინდივიდზე გავრცელდა და მათ შორის ოთარ პარცხალაძე ასევე სახელმწიფო დეპარტამენტმა მოიხსენია როგორც ქართლი ქართულ რუს ოლიგარქات მოიხსენია რომელთაგანაც რუსეთის უშიშროების ფედერალური სამსახური FSB მუშაობდა რათა რუსეთის სასარგებლოდ ქართულ საზოგადოებას და პოლიტიკაზე გავლენა მოეხდინა ერონულმა ბანკმა გამოონა საგამოკლესო წესი მიიღო, რომლის თანახმად საქართველოს მოკალაკი არ შეიძლება გავצלდეს საერთაშორისო სანქციები. თუ ქართულ სასამართლოში მის მიმართ hesabamის საქმეზე გამოუტოვნებელი განაჩენი არ დადგა, როგორ ფიქრობთ, რატომ ჩაიგდო ასეთ დღეში თავი ერონულმა ბანკმა, როდესაც ყველა მცინასარიცო და შედეგები მოყვებოდა ოპოზიციასა და პრეზიდენტის ხრიდან ამ გადაწყვეტილებას? თავი თემა მაინც, შემიაძეთ არ ის расширю ფერტანალი რაღაც стереოტიპია, стереოტიპი ჩამოყალიბებული რომ აი პოლიტიკა ძალქია, ეკონომიკა ძალქია, ან დრუდიალობა, თანამდებრივი სოციო იმენა დინამიზმია. განსაკუთრებით გლობალური კონფლიქტების ეპოქაში, რომ აი პოლიტიკარსებობს, ეკონომიკის გარშე და არც ეკონომიკა პოლიტიკის გარშე, უბრალოდ სადგაცი ზღარი ეგ არის შეიძლება სადაო. თორემ ესენი რო განყენებულად აღარ არსებობენ, ეს აი ხანია ცნობილია. चालचारों जो सारार से में उდნენ खताशुरिस चालचाल के ऐसातम बात है। शहतुलबा छनत ओरे। दाललो जो आरसे से रोन कुलेरा स में से हादरी अदाव श्य। अम अगायु शोव दखलाम थे माजे गादाविदे जातो दमचिर दासे चेसा वाले। एरून बैंक इज इग्रि रद गन वितारदा। गेछात블릿। छन नखत एर्ती रामेरो। रितुस आजता दा एस अजोटाशी। და ვითომ ეროვნულ ბანკმა ოარი თქვა საერთაშორისო სანქციების შესრულებაზე. და ვითომ ბანკები რო პიპი ჩინამდეგი ძალე ბანკები თანახმა იყვენენ ამ სანქციების შესრულებაზე ამჟამად. ეს რა ფერ კავშირში არისო პირდაპირ ესე ვთქვა ფურმაში. ამ სანქციებთან გაغمოს და პრეზიდენტის მოხმედები. თქვი ეს რეალუად ესა იყო. და პრობლემა იძгает ჯერ თიმაში რომ თაბანკო შეიძლება მარშველმა დიდი დარტყმის ქვეშ ხოლფილი იყო. იმის გამო რომ თუ არ მოხდებოდა ამ სანქციებთან შერტება, ჩვენ ვნახეთ რომ სასამართლომ მოუხსნა ოკალაკევიანო მმართა პრეზიდენტს რომ მას თავისუფლება შეეძლოთ ძალიან მაგრამ პრეზიდენტს მე თქვა არაო პრეზიდენტს მე თქვა არაო მელა მე თქვა არაო და რატო ხოდა ჯერ მანამდე ხო ეთხოვდა ხოდა ჯერ მანქან მო პროს შირს რატო ეცინაო მიზეზი ძაც არის ხოლმე საერთოდ მეურხავს ხოლმე ანუ ესე იგი ეს არ ყოფილა თავარი მაპროცირებდნენ თავარი სხვა რამეა ხო, პრეზიდენტად, დიპლომატია, ლოჯდავთ ხართ сейчас, და იქ მაკომპილებია და ყველა პრობლემა იხსნებოდა. ანუ თუ ამ სანქციაზეა ლაპარაკი, ავტომატურად მოხდებოდა ფარცელადების ამის ახსრულება. და თუ იმით რომ ჩვენი კონსტიტუცია უწ _ ხვ кое quyềnებს მოქალახებს არანაირი ინდულგენციაც არ დაცვის მექანიზმ არ. არც ჩვენი და არც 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 სხვა quyềnები. რა შეიძლება? თამდა პირველ კიდე ერთ მიზეც რომ თუნდაც ესე გაავტომატურდა ყველგან. ამ სანქციების ახსრულება მე გويცხობენ რომ ევროკავშირის ქვეყნებს და იგივე სოფლიოს ქვეყნებს ესეც არი თყუილი. უფრო სწორად, ესეც იყოს სპეციალურად შემოგდებული, რომ ვითომ ყველგან ავტომატურად ხდება ამ ამერიკული სანქციების ახსრულება, დამტვრ ფილტრები არ არსებობს, ანუ ყველა ფილტრი თყუილია. მე მეوري მაგალითი შეიძლება მოვიყვანო საფრანგეთიდან, გერმანიიდან, ევროკავშირის ბევრი ქვეყნიდან რაც შეეხება ვარშავას აცხადებდნენ თამიანთ მოკალაკეების ავტომატურ დასანქცირებაზე. ნუ იგივე ირანის საკიცხიცირიგულ და ბევრი სხვა ქვეყანა. ახლა ოპონენტი ეთქვის საქართველო და გერმანია და SAPRANGETი ერთი და იგივე ხوار არისო, იმათ წონა სხვა არისო საქართველოს საპოლიტიკაში. საქართველო ევროკავშირი გერმანია არის სამმოკალაკო სამართლის ქვეყანა, განსხვავებით ანგლოსაქსური სისტემიდან რომელიც არის საერთო სამართლის პრინციპზე. აი ამერიკაში არ არის ეს შეჭრტო. ამტომატურად თქვი, მე ვიბრიტანეთში არ არის, იგივე არ არის ავსტრალიაში, მაგრამ ეს არის ангლიკანური სამართალი, ეგრეთ წოდებული პრეცედენტული, რომელიც განსხვავებულია სხვა თავის ევროპული ქვეყნების სამართლისგან, მათ შორის გერმანული სამართლისგან და ამტომ რა პერტს ვერ გეტყვი, ან უბრალოდ მე არა არის, ნო. თულა პარაკია რომ, აკ ლაპარაკი იყო. gaurkweloba იყო. საქართველოს მოქალაქეს ეხებოდა თუ რუსეთის მოქალაქეს? ერომლი მაკის და დაფრატელება ჩვენ პროფესორად ქალბატონ თურნავაძეების არაფერი სკანდალური არ ყოფილა. ძალიან მარტივი იყო ჩვენ ხომ ნახეთ. თულა 12 საათი შეიძლება და ამის გაკეთება. ყოველგვარი იციო ვიციო და აი სკანდალის გარში. მაგრამ თემა მივიდა სკანდალამდე უკვე. და სკანდალის მთავარი მოტივი არის პოლიტიკური უკვე. და ვი შექნა ეს პოლიტიკური მოტივი. მაგრამ ზუსტად მანამდე ვალ. ჩვენ გასაგები ვიპოვოთ, სადან შექვნა. შექვნა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტიდან პირველი, რომელიც რატომღაც და შ langchain-ელ პარცელად რომელიც ყველამ ითვით რომ ბილიხანია ის აღარ არის რაიმე თანამდებობაზე არ სამოქალოქო მოქალაკია და გაერყვა როდესაც მოქალაკიც არის ფატაშორის მე orale zakitxi ეხება უშალოდ მის კავშირს ფეისბესთან એટલે ცოტა გაურკვეველი ფორმულირებით არის რა კავშირია ამ ფეისბესთან რა ესე ქავშირია ის იწევს ჯოク აროცთ ანუ ის იყო მედიუმი გამტარი, რა ფუნქციით მატარებელი, ესეც არავინ არ იცის, მაგრამ უბრალოდ ზოგადი ფორმულირებაა. მაგრამ კვანცი სად გაიხსნა? როცა ეს ეს განსხდება მაგონებს ჩვენი ოპოზიციის მეერ გაკეთებულ უપાસუხისზგებლო განცხადებებს. აი ეს განცხადება. არა იგივე როგორც პრეზიდენტის ოპოზიციის და იგივე სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება ეხლა. მაშინ მოიტანე რა დამადასტურებელი დოკუმენტები. მან მივდივა და მაგრამ გასაკები სად გაი, სად გამოჩდა? სად იყო ცათავე ამ ყელაფის ხო? როცა დემონსტრაციულად სამი სამწოს წევრი Erdov-ს გადადედა. ეხლა მე ვერ ამერ დამარწმუნებდсь რომ სამივე ემოციურად რაღაცა საწაული მოხდა და დაწერეს განცხადებით გადადგომაში. თან თანხაებიც დაწერა ერთია და გადადგომის მაც და მეორეა. რაკულ პერიოდის მერე ხდება ამის რეალიზება, ეგრევე დაწერ და ხვალვე გადადგები. ნუ ერთადერთ შემთხვევაშიც თო ადამიანს არ გადაიწლება რა. აქედან გამომდინარე, შედა კითხვა სამი შეიძლება ითქვას, საწოვცებიც გადადგომა დატო მოხდა ანუ თან კრიზისს რომ lapara გობთ ერთერთი მიზანი მიზანი რაც იყო იყო სისტემური კრიზის შექმნა სისტემური კრიზის ნიშნავს რომ შეიძლება მოხალახებს გაჩენოთ რაღაც დიდი ეჭი რომ რაღაცა ხდება ფინანსურ სექტორში და დაიწყოს დეპოზიტების გატანა ჩვენ ნახეთ პირველი 2 დღის მაჩვენებელი და რომ მაგ 57 57 მილიონი დოლარი დაውცა აი საჟოტაში და სწორედ გააკეთა რომ თავიდანვე ჩააცხრო მაგრამ კიდევ ხელი მეურებ ამ ამდამიანების გადადგომა არ არის შემთხვევით. ესეც არის გარკვეულობა მასთან. რასთან შეიძლება იყოს, შეიძლება ყოფილიყო ფინანსურ კრიზისთან. რატომ ფინანსურ? ხელოვნურად გამოწვეული. ხელოვნურად შექმნილ კრიზისები, ამიტომ ამ ტიპის კრიზისები არის ხელისუფლების ზემოქმედების ზემოქმედების ყველაზე მაგარი ბერკეტი. რა თქმა უნდა, ახლა კურსი როავარდება და ხალხი პანიკაში ჩავარდება, მეტი რა აღარ. რა თქმა უნდა, ეს შეგელია ხელისუფლების ზემოქმედებაზე, ბევრი რამე ზემოქმედება მოახდენს. რა თქმა უნდა. აი, მيزანია კი ყო რა, რეალურად. ა მაგრამ პრეზიდენტმა მერე თქვა, რაო, მე აღმოვაცერო ამასო ხელსო. ან მან ე გძaldeba ეს სცენარი ახლა. ხო, და რა სცენარი გძaldeბა ეხლა? ეს სცენარი არირო იყოს გარკვეულად დაძაბულება შექმნილი. უკვე პოლიტიკური კრიზისი გადადის მيزანი ყიყოფინ. გადაიყვანენ პოლიტიკურ კრიზისში. აი, და მან შეიძლება მისავ პროტექლ. ანუ ფინანსური კრიზისი პროვოცირებით როგორ სწავიდა ნაგვნიშნა. ხლაბა ხოლმე პოლიტიკური კრიზისი. अनि जान яgele şöyle bayıqır. Ки батон. Халқиgare gamodis baton. İntoro nu. И сваттошорис цигния эс экономикури мклелисахсареба, хо? Айс зан саинтересо цигния даахлубитим сценарс магонеbs, эхла расас твоймсау. Даахлубити, даахлубити ја роарис виткве. Ки батон. Эс ари чемядрите, тинацари мотелва, ори двари фактор. Чес ари ноемберში, ветоле дакембрис датацке статус квадле эвентуара, პირველი тема, патусис тема, тват რომელიცაა ეჭვადია, რომ ეს ჯერ დახარალებს შეჭდება, მაგრამ რეალურად გარკვეულ კოორდინაციაში ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ამას ვერავინ დამარცხნებს, რომ დამოუკიდებლად ხდება ამის განხორციელება და მეორემ ზადება 24 წლის არჩევნებისთვის, უბრალოდ პრიнциპია და არი ამ შემთხვევაში. სადაც ვიწროაი გაჭყდეს. თუ არ გაჭდება, გადაგორდება შემდეგი პერიოდზე, ალბათი ხელმა არჩევნებისთვის, ანუ თავარი მოვლენა მაინც რაც ახლა მოხდა იყო სტატუსის წინა პერიოდში ხელისუფლების შეჯანჯარება აი მოрყევა ესე ვთქვათ აქედან შეშფოთები შეგვანა ამトゥჩი როგორ ჩანს არ გამოუდათ რატო იმიტომ რომ სახელმწიფოს არ არის დახურული ქვეყანა ანუ საკმაოდ ღია სივრცე ამტომ მხოლოდ შენაც ვერ გაიტან იქ миллиონი საინფორმაციო ველი არ შეფობს და მეორე, ჩემი აზრით, ძატო მარ გამოვიდათ. იმიტომ რომ ის ეფექტური დახარჯა ეროვნულ 57 მილიონი არ არის მაინც დიდი პანიქის. ფანის ნeballშელვა კურსიც ხება გაגדლებული ყო სხვა thứ შორის. მაგრამ მეორე ფაქტორი აი მე, ჩემს ვიტყვი ახლა. შეიძლება არც უნდა და დიდი რყევა. მოშენჯვა იყოს შეიძლება. აი მაგას ტესტს ტაცადახი საგულ ტესტირება გაგექთა. აი ფინანსური კრიზისი რამდენად შესაძლებელია რომ წარმოიქმნას. გავსი პოლიტიკური დაბაბულობისა. და ჩვენ ნახეთ პრეზიდენტი იყო ჭარტულია მაშინ ხარყო მამათა სამ პრეზიდენტი გადადგა თუ სამწოსცერვი გადადგა არა current პრეზიდენტი იყო ჩართული ანუ ეს არის კარგად დაგეგმილი სპეცოპერაცია ხო ოპერაციაა ყოველთვის რომელიც დაიგეგმა სადღაცა ოკეანის მიღმა მაგრამ დაიგეგმა მაგრამ დაიგეგმა სადაც მონაწილეობდა სამი ვიცეპრეზიდენტი აუჩერებული ბანკის და სადაც მონაწილეობდა პრეზიდენტი ოპოზიცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და на самом же по департаменти мачорис, რომელიც პარцხალაძეს, ასე ვთქვათ, ამ ხელდა როგორ პარцხალაძის სისტემით მოხდა საქართველოს ხელისუფლებების, ასე ვთქვათ, გაშავება. აა გაშავება სდელობა პროვოცირებას, ანუ მორყევა. რატო გაშავებაც მოხდა ხო, ეხლა ოპოზიცია ამბობს, რომ თქვენ ხართ კოლექტიური პარცხალაძეებიო. ეხლა პარცხალაძეს ეხლა რუსული, რუსაცია დახურული ტიპი ახლა მე კარგად ვიცნობ, ოთარს დახურული ადამიანია და არასოდეს არაფიქსირებს თავის აზრეებს, არ გამოდის ოფიციალურად არ laparakops ასე შემდეგ, რაც ადვილი ასე ვთქვათ მოცულად ხდის მის ასე ვთქვათ იმიჯს. ხოდა ამაზეა გებს ოპოზიცია, ასე თქვა თავის სტრატეგიას, რომ აი პარცხალაძე სახელმწიფო დონედან და აგენтат გამოაცადა, ხო, პარცხალაძე ვინ არის? პარცხალაძეს მანამდეა კიდეს რომ სასამართლოს ეგა კონტროლებს, პროკურატურას ეგა კონტროლებს, ბიზნესს ეგა კონტროლებს. ხო, ბიზნესს ეგა კონტროლებს ეკონომიკას ეგა კონტროლებს, ეხლა რუსეთ საქართველოს ურტია ერთობებსაც ეგა კონტროლებს და აბა ბიძინა ივანიშვილიო, აკამდე რო ეცახოთ და ოპოზიცია, ბიძინა ივანიშვილი არ აკონტროლებს, ესე იგი, თვითონ იბნევა უკვე ეს ოპოზიცია თავის ძველობებში. თუ პარцხალაძეა კონტროლებს, ბიძინა ივანიშვილი ვინ არის მაშინ? და თუ ბიძინა ივანიშვილი არაფერი არ არის და ყველაფერი პარцხალაძეა, მაშინ რა გამოდის? ხო, რაღაცა ლოგიკაში ცოტა იჭრებია. არ არის და თვითონ პრეზიდენტის განცხადებებიც რა ლოგიკაშია. დაალან ბევრი იურისტი გამოიძა და თქვა რომ პრეზიდენტი არღვევს კონსტიტუციას ამ იმით რომ ამ გადაწყვეტილებას დროში ამადებს. შეიძლება მას კონდექსტულებად რომ დროში გადააბათოს, მაგრამ მიზეზინა არის. ნ다가ერქვეც ესე იგი პარცხელაძე არის თורה დამნაშავე. აი მამუკომ დინარაძემ განაცხადა რომ პრეზიდენტს კოუზი ნაცარში ჩაუვარდა, რომ შესაძლოა ხელისუფლების მოთარ პარცხელაძეს სამ საქართველოს მოქალაქეობის ჩამორთმევა გადაწყვეტაო. არ ელოდენ ამას ხალხი. ხო તો ઝુરોביშુલმა ოპოზიციის გეგმებში და ઝુરોביშულის გეგმებში და მათი დამგეგმავის გეგმებში ეს არ შედიოდა, ხო? არ შედიოდა, რა თქმა უნდა. ხო და იქ რომ როგორ უნდა გამოვიდნენ ამ სიტუაციიდან? აი, მરો ვერსია რაც არის, რომ თურმე ესე იგი უნდა დაელოდოს ცოტა ჩაცამაცოს გადაწყვეტებას. არ უჩიშრობა უნდა დაიბაროს ფარცხალadze გამოཁિતოს ეხლა. გამოკითხვა უნდა ჩაატაროს და რო ფარცხალაძეს მოახწინონ, ანუ დააკავონ ფარცხალაძე, ხო? აკეთ მიყავს. ხო და ფარცხელაზე თუ არ არის საქართველოს როგორი დააკავებენ? ნუ დაუსწრებლად შეულად ბორდერი გამოსაჭონ. ნიუ საჭონ. ნუ საჭონ. გასაგები. აა თვითონ ეროვნულ ბანკში პროცესები დაიწყო ძალიან საინტერესო. გადადგა სამი ვიცე პრეზიდენტი და ეხლა რაღაცა კომისიის წევრათო თუ რაღაც სამეთვალყურეო საბჭოს წევრათო ნანა ქეინიშვილს ასახელებენ. საიტო და ამსახურებით არ ვიცი და რა ეკონომიკის ეკონომიკო ეკონომისტი არის ფინანსისტი არის ვინ არის ვინ არის ადგინა პრეზიდენტმა პრეზიდენტმაც ადგინა ამა მეღორც არ მიგენია თემა რა იყო რომ წინა ორ კანდიდატ ორაცა ხალბატონმა პრეზიდენტმაც ადგინა ჩავარდა ვინები იყვნენ ხო არ გახს Remember ჯაფარიძე იყო და დათო ბაქრაძე რომელიც რომელი მაგაა პრეზიდენტი შეველია. იყო ეგეც გადადგა, თუ დამავიწყდა, 4 გადადგა. სამ თავწესრი და ერთი პრეზიდენტი შეველია. აი სამი ადამიანი იყო. ეს 4 ადამიანი. ყო წარადგენა ბაქრაძე და მიტო ჯაფარიძე, საკმაოდ კაი ეკონომისტები შეხათა შორეს, მაგრამ როგორც უნდა პოლიტიკური თემა იყო, არანარული კონსულტაცი არ გაიარა. მრავლს შევასტანდა ამ თავობასთან, საトート კონსულტაცი იხდება, მიუხედავად იმ ძეროული ბანკარი და მოუკიდებელი. 1. Да иска кандидатура чавара, да ну консенсуции ვერ მოიძებნა. Аналогиური გააკეთა ეხლა. ალადგენა ორი კანდიდატურა როგორც მაჭვევია. არ ვიცი. არ შეთი კრიტერიუმები ეხლა რო თქვა, მე და პროფესორი კრიტერიუმები მე თაი მაგდა, თვითონ じゃ apariza. ყველა нараდ જુდება და ამ საბტრშ კვალიფიკაციაში ჩელსარჩარი დოქტორი, მე არის პროფესორი, მე იყო ბანკის მართველი, ანუ მას მთელი ბიოგრაფია არის დაკავშირებული კომერციული ბანკებიდან და სახელმწიფო განოწტელი ისიც არის სპეციალისტი. ნუ იგი ვაპირებ და შეიძლება ბახლაძეზე თქვას, იმისთვის რომ ბანკში რამდენი წელია მუშაობს და არის პრეზიდენტო ჩეველი. რა შეგება ეს კანდიდატურები თემურ ხომერიკი და ნანა კაინიშვილი რა კრიტერიუმები შეიძლება მე არ ვიცი, მაგრამ სანდო ძროა იყო რომ კომიტეტის ხმომაზე ორივე ჩავარდა. ხათო დარდაესტრე ნამცხდობაზე. და კომიტამენტმა ვერ ფულად საკრეთომ, საპინჭეთком, კომიტამენტი არ არის. ანუ 3-ის კუნი, პრეზიდენტი ხელოვნურად ერონულ ბანკერ უარ და კომპლექს ეს არის. ეს გეგმაა, ხო? მიდიო და ეს გეგმაა. სამი გადადგა, ანუ 4-ი კაცი რჩება, ორი შ ეიტანა, ესეთი კანდიდატურა რომელიც უმრავლესობა აგდებს, გეგმა ნახე და ფაქტურად იწება ინსტიტუციური კრიზისი. ანუ ფაქტურად ელმომული ბანკი ხდება კმედი თუნარო. აი მომთმეც აწევით, ნიცება პანიკა. თუ ერონს მაგით უნაროა, მაგრამ ახლა რაას ფიქრობს? ესე იგი, ფული რომ მელიცება, გამ კომერციულ ბანკებში, ესეც არის დიდი რისკის ქვეშ. ნებოთა. და ახლა შეიძლება იყოს, მაპროვოცირებელი მსო ხალხმა დაიწყოს ანაფრების გატანა და აი დომინოს პრინციპი ყოლა და ეგზისტენციალური რაცოლა ცე თამაშში მას არ შეიძლება. ამას ქვია დეპოზიტების გაქცევა ქვია. ან დეპოზიტების გაქცევის წცხება კრიზის უკვე ეკონომიკური. არა ფინანსურ სექტორში რომელიც პოლიტიკურ კრიზისში გადაიძება და შემდგ თავობების სამოტრიალებო მოყვება ამას ავტომატურად თემათრომის გადადგმება როცა ესეთი კრიზისი შეჭადეს თავობა ყველა ვარიანტი უნდა გადადგეს იმიტომ რომ სხვაგან განმოხტო ვერ ხდება ოღონდ ამას ვერ მოიფიქრებდა ჩვენი ოპოზიცია ჩვენი ოპოზიციის მე ძალიან ესე ესე იგი ვიღაც მოფიქრებულია ჯყვანის ხო ოპოზიციას დასამალი და არის არაქვს დამკვეთები გარეთ როგორ არ აქვს და უფრო ვის ინტერესი შეიძლება იყოს ეს რუსების თუ ამერიკელების თუ ჩინელების თუ ირანელების თუ თურქების თუ აზერბაიჯანელების თუ ყმების ევროკავშირის თუ ავსტრალიის თუ რა ვიცი არის ის ინტერესი შეიძლება ყოფილიყოს ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრი გარეაქტიორის ინტერესი კაი თუ სიტუაცია გაიარამდე მომერე რა ხდება აბა თავშე თავრობა გადადგა. თავრობა თუ გადადგა, ხდება ადამიან ელე არჩევნები. ადამიან ელე არჩევნები უკვე ექნებოდა არა. ეს ეთილისმერი არჩევნები, არამედ ექნებოდა გადაფხულზე. ეს კრიზისი წარმოადგენდებოდა ეს შეიძლება მეურიმ ხარის ინტერესიც იყოს. არამხოლოდ ერთი ქვეყნის, სხვა თაი სამეთქმა ნა. ეს აისახება თუ არა ლარის კურსზე დროთა განმავლობაში. ეს კრიზისი, როგორც იცით, ხელოვურ არ იქნება შეკრული. ეს კრიზისი გაგზелდა ისახება აუცილებლად და გეტყვით რატომ, იმიტომ რომ თო ადამიანებს ეს მოლოდინი შეدارчат, რომ ჩાર્ტს რო ის დაჯობეთ აჭი ერონა ბანკმა დოლარის ინტერვენციით ბაზარზე, მაგრამ თუ განწყობა შეიქმნა, რომ ეს კრიზისი შეიძლება ხვალაც განმეორდეს, რომ და თუ ფლათ ბური ესება ნაადრევი ძურაში გადაყვანას რაც გამოიცევს ლარის დევალუაციას, ლარის კურსის დაფუჭებას ესეთქა. და ეს მოლოდინებია ყველა სახელმწიფო. ეს მოლოდინები რატომ ყავს штаბებშილება რომ ამ კრიზისის დაკვლები თუ პროცესორეთ ამ თემის დაკვლებით ხესთანა ხო აქტუალურია მუშინაც ანუ დააკონსერვეს კი ა პერიოდულად პერიოდულად შეუტევენ, მე რე აკონსერვები შეუტევენ, აკონსერვებენ, ანუ არ ხსნიან დღის წესრიგს. ხარქვან, ხელოვნური ხევები. ხევალ, ხევო, ხელოვნური ხევები. ხელისუფლებაზე ზეწოლის ერთედი ხო, რა თქმა უნდა, კი ბატონო. რააც ჩვენ ხელისუფლებას ძიება. კი ბატონო, და რა რა შეიძლება რო ხელისუფებამ გააკეთოს, რომ ეს გაანეიტრალოს? შეიძლება როგორც ეკონომისტმა და როგორც პროფესორმა და პირველ რიგში профессора атмосфероси. Ну надо тогос эти стабительная мосахлеобавши, რომ изме зада, кому შეიძლება мосахлеоობის ინტერესები დაიცვოს. ай ამის განცხება უნდა იყოს შექმნილი. The chances. Ну, там же шанс. А мы там же шанс. Народ, это зато дакон. Упроактиурат ро гомохатос эс позиция аржობია. მე გეთქვი, ეხლა პოლიტიკურ ად როგორ არის ნახეთ ჩემი შეფასებით. მოსახლეობა უნდა იყოს 7-ად. აი მოსახლეობაში განცდა იმისა რომ ხვალ შეიძლება ეგრევე მოხდეს. არი ყოველზე ცუდი. რატო? იმიტომ რომ დაიჭებენ მაინც გატანას ან დაკონვერტირებას ვალუტის რაც აუცილებლად დაისახება ლარის კურსზე. ყველა ვარიანტიში. დრო ლარის ჯერ არ გაიტანონ ბანკიდან ფული, მაგრამ რამის მომენტად დოლარს გადაიყვანენ. გიორგი ძალიან საინტერესო განცხადებებს აკეთებს როგორც სუსი ისე საერთაშორისო მედია და მათ შორის რუსულ მედიაში გავრცელდა ინფორმაციები რომ ქართული ლეგიონი შეიძლება გადმოსროლილი იქნას საქართველოსში შეიძლება როგორ ფიქრობ ხა როგორც მრავალჭირნახულ გამოვლელ ადამიანს რომელიც ჯერ გამსახურდიასთან ერთად თავfromRGBში يقავდა გამხეს შემდეკას შემდეკ არის თუ არა ეს საფუძველს მოკლებული თუ რეალობასთან ძალიან ახლოს არის ეს? რაღაც როგორ გადა აქ არის ძალიან ბევრი უკრაინის მოქალაქე შემოსული, მოგეხსენებათ ამ კონფლიქტის გამო რუსეთსა და დასავლეთ შორის რაც międzynarodოს უკრაინაში. ბევრი უკრაინის მოქალაქეც არის შემოსული. შეიძლება არ ვიცით. ვირანგეგმით არის. ვირანგეგმით არის შემოსული. ხოშობა არა უქონდეს, მაგრამ ჩვენ არ ვიცით ზუსტად რა შეიძლება. ზოგსmodelVersionებს, ჩვენ ესmodelVersionები აქ ნანახი გვაქვს სხვადასხვა წელს, 2020-ის ნახეთ და მარტიჩის ნახეთ. ამ წელს რომ შესაძ გაარკოული და ტრეინინგებული, ესე თქვათ, ადამიანები ახтенდან და ლომასტრუქტურებში იერიშებს. არა, ჩოლებრი ადამიანები ახლა ლომასტრუქტურასთან სპეცისს როგორ წაართმევს? თურქეთი და თურქეთთან პარსი. ეს წარმოუდგენელია. მაგრამ სპეციალურად როდესაც მე შემოყავდნენ ისაცო მხედიდან. რატო საສົმხეთიდან და რატო არა? თურქეთსან მეჭვენ. თურქეთიდან ან აზერბაიჯანიდან ან კადმო პარულები იყვნენ. ხო შეიძლება მე რას ვამ ორგანიზებულად მეჭობა თურქეთიდან ხოლშევიდენო. მაგრამ საສົმხეთეი მინდათ არეული სიტუაცია საສົმხეთში. კეთ რამ. რა ნახეთ ახლა საცომხეთში ინფორმაცია გავიდა რომ 57 უკრაინც მოქანლაქია დაკავებული. კი ბატონო. და რა შემთხვევები ხარანი? არა რა თქმა უნდა. მაგრამ მაგას ვიძახე. აქედან გამომდინარე აა ეს რისკები დავარქვათ ეხლა მოდი ამას ჯერ პრევენციისთვის ხალის უპრობო ყველა პროგრამა გაქვთ. მარცხნა კონვის დაახს ალბათ და ნაქტური კომუნიკაციები თურქეთის და აზერბაიჯანის დალომან სტრუქტურებთან და გამახსრა რა არდან ვერ მოხდება. ომღრივია ხო ინფორმაცია? რა თქმა უნდა. ასე მე ორი მანთანაც უნდა გქონდეს განახლებული კომუნიკაცია. თულცა შეიძლება ნახეთ რომ ეს სცენარები აქ ეს რეპეტიციები გამლილია ენები თუ რა. რეპეტიცია არ არის შთან. თქוי სულაც არნიშნავს, მე გგონია რომ რა იცი რა პრეტცია უჩნდება დამთავრდება რევოლუციით ან გადატრეალები. რეპეტიცია არ იმზადება რაგაცებისთვის. ან მოსინჯვანია დაგის და განკაული ტესტირება, აი ხوارო დამჭirdას და კორექცია შეიძლება შევიტანო. ამitsu's kattebeits repeticia. იგორი გიორგაძე გამოვიდა. დიდი ხანი არ გამოჩენილა სხვათა შორის. და ძალიან საინტერესო ინტერვიუ მისა ნადანა ფრიდრიქსს. მხოლოდ მას ახსენა ინფორმაცია ქართულ ლეგიონზს. როგორ ფიქრობ ეს ა რატომ გააქტიურდა ეს თემა, ეს მიმართულება? ხო, ახლა ნაცაბთ რეალურია ესე იგი. ბატონ რეალობიდან რამდენად პარადოქსალური არ უნდა იყოს, ეხლა შეიძლება რუსეთსაც ჩვენი ინტერესები იყოს თანხმური, რუსი. რომ არ შეიძლება რუსეთს და რააც ყოფდეს ეხლა არეულობა საქართველოს შე ისე რომ ჩვენ ამდღაც არ გააცოფს ეხლა არეულობა, მეძრო ქვეყანას და ბრუნებს ძალიან ძიმე წარსულში. თქვენ არი ფიქრობთ რომ ეს ერთ დღეანი იქნება და მე არაფერი არ მოხდება. ეკონომიკა რაც რაზეც დგას, აბაზიზე დგას. ჩათვალე რომ ჩამოშლება და გაგაგებით. იმიტომ რომ არასტაბილურობის განცხა ინვესტიციები გაქვენიდან ნუ თვარ გააც არავინ აღარ შემოიტანს ინვესტიციებს. ჩורה ნაკოთ როგორია ჩვენ ეკონომიკის სტრუქტურა რო ვიძახი ძდა როგ აქ ეს ორი წელია. მაგალითად კანაცლებ შეურიჩნა კონდა ეხა საკმაო მაღალი არის ეკონომიკური ზდა არის ერთ-ერთი დიდი ფაქტორი თუნდაც პირველ ცხრი ინვესტიციები შარშანი 2 მილიარდ 100 მილიონზე მეტი წელს პირველ კვარტალში არის სარეკორდოდ გაზრდილი თუნდაც შარშანდელ წელთან შედარებით წელს დიდი მოლოდინი არის რო ინვესტიციები იქნება ძალიან ბევრი მაღალი დაახლოებით 8.5% იყო ბრუნვის და პროდუქტის რა ზახლებს სამჯერ არის უფრო მეტი ვიდრე საშოლოს სოფლიო მაჩვენებელია. აქედან გამომდინარე ეს სიტუაცია მოსახლეობამ აი ფავრობამ ეს უნდა აჩვენოს, რომ აქ არის ვა სიტუაციის და არასტაბილურობა ადამიანებს შეიძლება დღეს უჭირთ შეიძლება იმდენ ხელფაცი არ აქვს რამდენი სურვილი აქვს. ყველაფერი დაიკარგება სანატრალი გახდება მეთქი. აი დღევანდელი დღე, აი აქედან უნდა ამოვიდეს ეს თეორიული მოქალაქე ცხნობერება. როამის მერე რა ხდება? ის კი არა, მწხელგულზე რო, კა ესენი სწავლენ ხვამოვა, მაგრამ დაყופה ეს ქეყანა 20 წელი ამტრეზე დავდივართ. რომ ეს რომ წავა მერე სწვამოვა, მაგრამ სხვა რომ მოვა, რიცხარჯდებ მოვა ის ხარ ამ ნარფიქრობს. ეს რევოლუცია რო თსარი მინიმუმ 5-10 წლით. ქვეყნის დგან დაწევა სულ მინიმუმ და აქედან გამომდენარე მოცახლებად ამ კუთხით უნდა ფიქრობდეს. იმაზე კი არა რომ მოსახლეობამ რამდენიც არ უნდა იფიქროს, შესაძლებობა მძалаა უწება თუ არ შეინარჩუნა, ცანგა უჭirdება. ხალხმა რა უნდა გააკეთოს საერთოდ? რა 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 ცალოან სტრუქტურებმა უნდა დაიცვან ქვეყანა, გარეშე საფრთხეებისაგან და სახენეო საფრთხეებისაგან. რა უნდა ხალხი თავის თავში რა დაიცვან? მათ შორის რაღაც რაღაც გვინდა холсро ведёт бюджетчик. მე ხელპასტს იმას ისმის თუ სტაბილურობა შეინარჩუნოს ეკონომიკურის დამმცეს და კეთილდღეობა ყოველო ხალხს მოუტანოს. მე მაგისთვის ვუხდი ამთავრობას, იმიტომ კი რაო პრო ეს გააკეთოს. თუ არაკეთებს მაშინ განცხობა მოლოდინი. არ ამთავრობა მოლოდინი. მოროდინი, თავობა უნდა მიცეს სიმშვიდეს. თავობა უნდა აჩვენოს, რომ ის ზადარი დაიცავს მოსახლეობის ინტერესებს, ის არის მშვიდათ vai tamo saklovas ro ěkneba am simshutis ganchta dara destabilizacis ganchta mosakhloba provokacis za araqva georgi chinetan gaporuda strategiuli urtiertoba garibashvili gamovida gaeros tribunidan da sakmot zaintereso mokhsenebat zardga rogor sheapaseb shen garibashulis gamoslas gaeros gaertianebulerebis organizaciis tribunidanta ჩინეთთან استراتيجული პარტნიორობა, რომელიც აისახება ეკონომიკურ საფგებელში საქართველოსთვის. ქაჩორიძე ღარიბაშვილი ძალიან საინტერესო განაცხადა გაეროში. Так, акцентები იყო ჩვენი ადრეც ორი. Тодать პედაპიტქვა, რომ საქართველოს მასშტაბ აკვალიზმაღალი ზაცხეთის შურის რეგიონში არის სტაბილიზაცია, რაც ჩინატლებში არ ხੁੰდა დანაცლებში რომ 3-4 წლიsrcset ჩვენ ლარის კურსების გвахსობს თორსა ლარის კურსის ხე აღთებოთ და დაწყება მნიშვნელოვანია ამხელა ინვესტიციების საგანაცვე საოპერა ამ მოცულობის არ შემოცულა ქვეყანაში და მთავარი აქცენტი რა იყო რომ ახლა ეს საკითხი თქვენც საინტერესო იქნება აქ საუბარი ამაზე კი არ არის სტატუს მოクセმენც არ მოクセ აქ საუბარი არი მიდგომაზე შენ დალოცულო სტატუსზე მამათხოვრებ. მოსამ არც უნდა იმათხოვრო. პირველი სწორი პასუხია, ჩვენ მათაგვეკუთვნის ეს სტატუსი ძალიან ბევრი ფაქტორი შემო ზგარი მაგრამ ჩვენ დააღნიშნეთ. თავი არ. ახლა 12 პუნქტი დაგვიწერეს შესაძლებლად. Молდოვას არათუ სტატუსი მიცეს. კანდიდატის სტატუსს გოლეცხმებ. ჩვენ განსხვავებით. 30 წელი არა. და მიცეთ ფინანსური დახმარება, მილიარდ ლახევარი. ნებათო. ეკონომიკის რეაბილიტაციი გასაძლიერებლად პოლიციის და საფინანსოებлад რეფორმების გასატარებლად ანუ რაoverline image-ი განაა. რატომ იყურს მოლდოვეთ წყავს ლობიスティ რუმინეთის სახით. რუმინეთი ევროკავშირშიც არის და ნატოშიც არის და შესაბამისად რუმინეთი ფაქტიურად ათვისებას ახორცielებს მოლდოვეთის და მოლდოვას ათვისებას ახორცielებს. როგორც სამა ახორცელებდეს ლობირებას. როგორც სამარია image-ზე რომ რაღაცა 12 პუნქტს გიწელ და შემცრულებ თუ არ შემცრულებ ამაზე გადაიხარ ა მე არა პირდაპირ თემებით არ მთავაზობ. გასაგებია, მაგრამ მე ზيرტად კითხوفზე მინდა აქცენტი გავაკეთო. ჩინეთთან უდისი ხრება ხელშესახები სტრატეგიული თანამშრომლობა. როცა ანაკლის სპორტში დაიწყება. მარტო მხოლოდ ანაკლის სპორტზე ვარ დამოკიდებული? ჩინეთთან ურთიერთობაზე დამოკიდებული ორ საკითხზე. პირველი თუ ჩინეთი დაინტერესებულია შუადერეფნის გაძლიერებით. თუ კი არა დაინტერესებულია ახლა стратегиულ პარტნიორობად გამოგაცხადეთ მამა და მიღებათ ნახეთ როგორი იყო ვაშენ ჩვენ გვtildeება საკმაოდ დიდი ინვესტიციები თუნდაც ინფრასტრუქტურაში და დამიღებათ ნახეთ როგორი იყო ლოჯისტიკურად და ერთობლივი საწარმოებია საჭირო რომ ჩინეთის გზას აქ შეკრული პროდუქციით გადაფაროთ მაგრამ მაგას ვამბობთ რაც რომ ცა დაიწყება მეთქი ფინური ინვესტიცია ან აკლი არ ვიცი რომელი გუნდი მოიგებს ჩენელები თუ მეორე ორი გუნდი გავიდდა რაც არის ერთი არის ჩინური ტაივანური ძალიან საინტერესო და მეორე არის ეხოი კორპორაცია არის რომელიც არის შვეიცარია ხო და მალტა არ ვიცი მეピროები არ ვიცი რაピროები წარმოადგენած რომელიც მოიგებს არ ვიცი მოკლედ მაგრამ ანაკლია მოიგებს შეიძლება თვით وار მოიგებს თქო ამ ტენდერით ინფრასტრუქტურის garaშო ეცი სანაკლია ვერ იმშოებს და ვერაფერი ვერ იმუშავებს. და ვერაფერი ვერ იმუშავებს, ამიტომ ჩვენ და დაველოდოთ პირველ სერიოზულ ინვესტიციათ ჩინეთიდან. აი, მაშინ თქვენ რომ მკითხეთ ეხლა, როდიდან დაიწყება? აი, მაშინ მე პასუხს მოგცემთ. აქ სერიოზული ინვესტიციები მარკარ გულცხე 50 მილიონს და 80 მილიონს. გარანტებიც აქვს რომ შემიძლია. მილიარდებზე, მილიარდებზე და ტრილიონებში. და რა მაგარია სერიოზული ინვესტიცია. ლოჯისტიკას მეკითხეთ, ჩვენ ჩამორჩებით ძალიან ბელ ქვეყანას. ლოჯისტიკის ინდექსი არსებობს საერთაშორისო, ძალიან ბევრი ევროკავშირის, ძალიან ბევრი ქვეყანაა ჩამარჯვები და თუმცა ერთად გვინდა რომ ევროკავშირის საერთოთი იმ დონეზე მივიდეთ, ჩვენ მდგომარეობს გამართული ლოジסטיკა. აი ამ ლოジסטיკას არ ეყოფა მეთქე მნიშვნელფული და აქ შეიძლება იყოს მილიარდებზე საუბარი. აი ჩინეთი თუ დაიწყებს ამ ლოジסטיკაში ინვესტირებას, მაშინ მე ვფიქრობ, ჩვენ ერთმა დაიწყო აქ თავის ესე თქვა ინტერესების რეალიზაცია. გასაგებია. მადლობა. გიორგი ჩვენთან რო იყავი, გადიცემაში ამ მე გამშვიდობებით ჟურნალისტელა მაყურებ და რადიოს მსმენელებო მომავალ შეხვედრამდე მადლობა